მოგესალმებით პირველ რიგში. Კიდევ ერთხელ გადავუხდით ამომრჩეველს მადლობას აქტიურობისთვის. საარჩევნო ოლქების უმრავლესობაში ფიქსირდება მაღალი აქტიურობა. თუმცა აუცილებელია კიდევ უფრო მეტი აქტიურობა, რათა არცერთ მუნიციპალიტეტში არ დავუშვათ იმ პოლიტიკური ძალის გამარჯვება, რომელსაც ერთადერთ მიზნად ქვეყანაში არეულობის გერების შექმნა აქვს დასახული. არსებული მონაცემებით უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი კანდიდატები მყარად იგებენ არჩევნებს 20-დან 18 მუნიციპალიტეტში. თანამოძრაობის კანდიდატები ორ მუნიციპალიტეტში არიან ახლოს 50%-იან სხვართან. შესაბამისად, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საჯაროა მრჩევლის მაქსიმალური აქტიურობა, რათა ფოროტებამ არცერთ მუნიციპალიტეტში არ გამოიმარჯოს. საარჩევნოების დახურვამდე რჩება 4 საათი. შეგახსენებთ, რომ 2024 წლამდე საქართველოში აღარ ჩატარდება არავითარი არჩევნები. ყველა ამომრჩეველს, რომელიც ჯერ არ მისულა საარჩევნობაზე და რომელსაც ჯერ არ გაუგეთები არჩევანი, მოგიწოდებთ და გთხოვთ, გამოიყენოთ ეს შანსი, რათა თქვენი წვლილი შეიტანოთ საქართველოში პოლარიზაციის, ბოროტების, სიძულვილისა და სიცრუის დამარცხებაში. თანამოძრაობისა და მისი კუთვნილი მედია საშუალებების წარმომადგენლებს მოუწოდებთ თავი შეიკავონ პროვოკაციული ქმედებებისგან, უესტებიან დაატრიალონ ქარიშხალი ჭიქაში, აქტივისტებს მისცენ მუშაობის, ხოლო ამომრჩეველს არჩევანის შვიდ გარემოში გაკეთების საშუალება. საბოლოო გამარჯვებამდე რჩება 4 საათი, მოდით არჩევნებზე და 8 საათზე ერთად ვიზეიმოთ ჩვენი საერთო გამარჯვება, ჩვენი ქვეყნის საერთო გამარჯვება. თავარს გაეპარა ეგრეთ წოდებული იაღლიში, როდესაც თავისი რეალური მონაცემების შემთხვევით დადო იფსოსმა ვებგვერდზე და გახსოვთ, რომ წინა დღეს გაყალბებული მონაცემები გამოაქვეყნა მთავარმა არხმა. აქედან გამომდინარე, ეს გახდა გარკვეული კონფლიქტის თუ კონფლიქტის სიმულაციის საფუძველი იფსოსსა და ტელეკომპანია მთავარს, ანუ ნაცმოძრაობას შორის. შემდეგ მოუწიათ მათ გადაწყობა და ახლა, როგორც გავიგეთ, ანოვა კომპანია ატარებს ეგზიტ პოლს და აპირებენ მათი ეგრეთ წოდებული ეგზიტ პოლის შედეგების გამოქვეყნებას. Ну, ეს ყველაფერი მეტყოლებს ზოგადად იმასე, თუ რამდენად არიან სასოწარ ქვეტაში და ისტერიკაში გადავარდნილი ნაცმოძრაობა თავისი ტელევიზიებით. რა თქმა უნდა, როდესაც ასე ერთ დღეში ვცდილობ რაღაცეების გადაწყობას და რეალურად სინამდვილეში განზრახული გაქვს ციფრების ისე დაჭრა და შეკერვა, როგორც მანამდე აკეთებდი, ნუ აქ ბუნებრივი ასეთი ხარვეზები იბარება და აქედან გამომდინარე არიან გაურკვევლობაში ის ადამიანები, რომლებიც თითქოს ანოვას სახელით ატარებენ კვლევებს. გეტყვით. რაც შეეხება მონაცემებს, ეს მონაცემები ეფუძნება ჩვენი აქტივის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 18 მუნიციპალიტეტში 20-დან ჩვენ მყარად ვიგებთ არჩევნებს, თუმცა არის ორი მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, ამ ორ მუნიციპალიტეტს არ დავასახელებ. არის ორი მუნიციპალიტეტი, სადაც ნაცმოძრაობის კანდიდატები არიან ახლოს 50%-იან ზღვართან. აქედან გამომდინარე, ბატონო? ხოდა ეგ არის 50%-იან ზღვარი, რომ იცოდეთ. ხო, ესე იგი, რა მინდა გითხრათ? გამომდინარე იქიდან, რომ ორ მუნიციპალიტეტში არიან ნაცმოძრაობის კანდიდატები ახლოს 50%-იან ზღვართან. ანუ ბოროტებას შეუძლია თეორიული შანსი აქვს და პრაქტიკული შანსიც გამოიმარჯოს, ამიტომ არის საჯარო მაქსიმალური აქტიურობა იმისათვის, რომ არც ერთ მუნიციპალიტეტში ჩვენ არ დავუშვათ ბოროტების გამარჯვება. ზუგდიდია ერთ-ერთი მანჩორის და მინატრი სამ გამოკითხვას, რაზეც თქვენ გვესაუბრებით, პარტიის სოციოლოგები. ხარო, ჩვენი აქტივი გვაწვდის ინფორმაციას, როგორც ყველა არჩევნებს და როგორც გახსოვთ თქვენ, აქტივი არ ცდება ხოლმე ამ მონაცემების მოწოდებისას. ზუგდიდია მუნიციპალიტეტ შორის და რუსთავი შეგიძლია რომელიმე დაგვისახელოთ კონკრეტულად. მოკლედ, რაც შეეხება ეგზიტ პოლის სკანდალს, ამ სკანდალიდან ვერც გვარამია, ვერც თავარი არხდა, ვერც ნაცმოძრაობა ვერ გამოძვრებიან და საკუთარ პრობლემებს მიხედავთ. მადლობა. ხო, მუნიციპალიტეტებს რა თქმა უნდა არ დავასახელებთ, კიდევ ერთხელ ვამბობთ ასეთ რამეს. 18 მუნიციპალიტეტში ჩვენი კანდიდატები იგებენ პარად, 18-ში. არის ორი მუნიციპალიტეტი, სადაც ნაცმოძრაობა არის ახლოს 50%-იან მაჩვენებელთან. აქედან გამომდინარე საჯაროა, კიდევ ერთხელ,
მაქსიმალური აქტიურობა იმისათვის, რომ არცერთ მუნიციპალიტეტში არ დავუშვათ ჩვენ ბოროტების სიძულვილის გამარჯვება, იმ პოლიტიკური ძალის გამარჯვება, რომელიც გამოირჩეოდა 2012 წლამდე ადამიანების წამებით, არადამინური მოპყრობით, ბიზნესის რეკეტით, ხელისუფლების მიერ 20% შაბარებით რუსეთის ფედერაციისთვის. ეს არ უნდა დავუშვათ, აქედან გამომდინარე ამორჩევალს მოუწოდებთ მაქსიმალური აქტიურობისკენ. იბასუხეთ. არა. ნახეთ. განმარტოთ. თავიდან განმარტოთ. ნახეთ. 50%-იან მაჩვენებელთან არიან ახლოს. ნიშნავს იმას, რომ არიგებენ, მაგრამ აქვთ შანსი, რომ 50%-იან ზღვარს მივახლოვდნენ. ამიტომ იმისათვის, რომ ამ ორ მუნიციპალიტეტშიც არ დაუშვა ჩვენ ბოროტების გამარჯვება, ანუ იმ პოლიტიკური ძალის გამარჯვება, რომელიც გამოირჩეოდა, თქვენ ხო იცით, რომ ისინი აწამებდნენ? ხომ იცით, რომ ისინი აუპატიურებდნენ? არა ადამიანურად ეპყრობოდნენ პატიმრებს და არაპატიმრებს. ბიზნესის რეკეტი, 10,000 კაცს მარტო აჩუქებინეს საკუთარი ქონება სახელმწიფოსთვის. და თქვენ ახლა თქვენ კონკრეტულ ტელევიზიებს გულისხმობთ და მათ წარმომადგენლებს. როდესაც ასეთ პოლიტიკურ ძალას ხარს უჭერთ, ეს არის სირცხვილი და ეს არის დანაშაული. მადლობა.